მოგესალმებით, ვით მეგობრებო. Დღეს კიდევ ერთი საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი ეპიზოდი გვაქვს და ამ მნიშვნელოვან ეპიზოდთან დაკავშირებით ყავს სტუმარი გუგა ფერაძე. როგორ ხარ გუგა? კარგად, გამარჯობა. გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის. რა გვაქვს დღეს, რო ვთქვათ? დღეს წარმოდგენილი გვაქვს Samsung-ის ორი უახლესი ფლაგმანური smartphone-ი, კონკრეტულად Z Fold 6 და Z Flip 6 და ამასთან ერთად კაცით დაინახავთ, რომ განთავსებულია ჩვენ წინ მათი წინა მოდელები, Fold 5 და Flip 5. ახალს და წინა მოდელს შორის გავაკეთებთ შედარებებს, განსხვავებებს ნახავთ, რა გაუმჯობესდა და ჩვენი დღევანდელი ვიდეო შეეხება ამ თემატიკას. დავწყოთ. დღევანდელი ეპიზოდი იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ გარდა იმისა, რომ გვაქვს კეთვადი smartphone-ები, ასევე არის ეს ის smartphone-ები, სადაც ორი Samsung-ისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო მთავარი დეტალი არის გაერთიანებული ერთ smartphone-ში. ეს არის Galaxy AI და ასევე მისი კეთვადი ვიზუალი. რას ფიქრობ შენ ამაზე? ძალიან საინტერესოა. სიმართლე გითხრათ, Galaxy AI მომეწონა რეალურად და ერთი პატარა დეტალი მინდა აღვნიშნო კონკრეტულად, ის რომ ის ფუნქციები, რაც AI-ში არის დამატებული, დაახლოებით 30-40% უკვე ნანახი გვაქვს სხვა smartphone-ებში, მაგრამ საქმე იმაშია, რომ დღევანდელობამდე როგორც მოვიდა ეს Galaxy AI-ში არსებული ეს ყველა ფუნქცია, არის ბევრად გაუმჯობესებული და ბევრად ასწრაფებული და ასე რომ ვთქვათ, გამართული. კი, რა თქმა უნდა, და საკმაოდ ბევრი ფუნქციონალიც გვაქვს დამატებული. მაგალითად, უმეტესი განახლება ჩემი პიადიაზით ფოტოებს შეეხო, შეგვიძლია ჩვენი ხატვის სკილებით რაღაც დავხატოთ smartphone-ზე და AI შეძლებს რომ რეალურ ფოტოდ გადააქციოს ეს. ასევე ჩანახატებში შეგვიძლია რომ დავხუროთ ქუდი დავამატოთ ადამიანს და AI-ის დახმარებით უფრო რეალისტური გახდება ეს ყველაფერი. კი ბატონო, ობიექტის გადაადგილება, ასევე ობიექტიდან რაღაც ფოტოდან ობიექტის ამოშვა ეს ადრეც იყო, მაგრამ არის უბრალოდ გაუმჯობესებული და ბევრად კარგად ხდება პროცესინგი, ეგ წოდებული დამუშავება ამ პროცესის. კი, ნამდვილად. ძალიან საინტერესოა ამ smartphone-ების დიზაინზე რას ფიქრობ? ჩემი აზრით, თუ გაინტერესებს, მე პირადად უფრო კუთხოვანი ვიზუალი მომწონს ამ smartphone-ში, ვიდრე ქონდა წინა თაობის მოდელებში. დიზაინი გემოვნებას უკავშირდება როგორც ყოველთვის, მაგრამ ამ შემთხვევაში ნამდვილად დაგეთანხმები. ბევრად უკეთესი შეხედულება აქვს, ასე ვთქვათ, და უფრო რაღაცა პრემიალური ნაწილი იგრძნობა, ასე ვთქვათ, მსგავს კუთხეებში. ასევე დიზაინში ახლა ერთი თვალით, ერთი შეხედვით რასაც ვხედავთ პირველ რიგში, ეს არის შეცვლილი კამერები, უფრო ზომაში არის გაზრდილი Fold 5-თან შედარებით და ესეც დიზაინის ნაწილში შეგვიძლია გავიყვანოთ იდეაში. დათხელებული არის თვითონ ზომაში და smartphone-ის გახსნის დროს ხდება უფრო გახსნა. ამას კადრს ცალკე დაინახავთ, აი ხა Fold 5 ბოლომდე არ იხსნება. ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი სწორად არის ბოლომდე გახსნილი smartphone. კი, ნამდვილად. Ну, ეს ხოლმე ვიზუალური ცვლილება არ არის, კუთხოვანი ვიზუალი რომ ვიცეს smartphone-ს, ფიქრობ, რომ პოტენციალი გააჩინა Samsung-მა და ეს პოტენციალი გამოიყენა და უფრო დიდი გაგრილების სისტემა ჩასვა. მით უმეტეს მაშინ, როდესაც Fold სერიას ნამდვილად ჭირდება კარგი გაგრილების სისტემა, იმიტომ რომ multitasking-ის შესაძლებლობა გვაქვს და ერთდროულად 3 app-ის გახსნა შეგვიძლია. ალბათ დიზაინის ნაწილში უნდა აღვნიშნოთ მისი დაცულობაც, იმიტომ რომ გაუმჯობესებულია დაცულობა IPX-ის ნაცვლად, ახლა უკვე IP48 გვაქვს. რაც წყლის გარდა ასევე მტვრისგან დაცულობასაც ნიშნავს, 1 მმ-იან პრეს იტანს, რაც ნუ არ არის იდეალური, მაგრამ აქამდე საერთოდ არ ქონდა და საკმაოდ დადებითი განახლებაა ჩემი აზრით. ერთი-ორი სიტყვით ასევე შეგვიძლია შევეხოთ Flip 6-ის ვიზუალს. და პირველი რაც ეგრევე გვხვდება ასე ვთქვათ თვალში, ეს არის კამერის ირგვლივ განთავსებული კანტები. ასევე დაგვემატა მათე ზედაპირი უკანა მხარეს და ამის პრივილეგია იდეაში შეგვიძლია ვთქვათ არის ის, რომ უფრო ნაკლებად იტყობს ნათითურებს განსხვავებით Flip 5-ისგან. და ასევე შემიძლია ვახსენო ზუსტად იგივე დეტალი რაც Fold-ის შემთხვევაში გითხარით, smartphone-ის გახსნის დროს ხდება უფრო გახსნა, ესე რომ დავარქვათ უფრო სწორად, ვიდრე ეს იყო წინა მოდელში, კონკრეტულად Flip 5-ში. ამ უზარმაზარი smartphone-ის წონა 7.5-ინჩიანი ეკრანი აქვს. თითქმის იგივეა, რაც გვაქვს S25 Ultra-ში. არა და როდესაც ადამიანი შეხედავს ამ ხელა smartphone-ს, იფიქრებს, რომ ძიმეა და არაკომფორტული. როგორც უკვე გუგამ ახსენა, Flip 6-ის შემთხვევაში და Fold 6-ის შემთხვევაში გვაქვს მატი დაფარვა, მატი კანტები ამ smartphone-ზე და ნათითურებს უფრო ნაკლებად იტყობს და უფრო კომფორტული გამოსაყენებელია. აი ეკრანს რაც შეეხება, მთავარი განახლება ეკრანში შეეხო მის განათებას. ნუ, დარჩა იგივე ტიპის ეკრანი, AMOLED ტიპის ეკრანი, გვაქვს LTPO ტიპის დისპლეი 120Hz-იანი განახლების სიხშირით და LTPO იმას ნიშნავს, რომ როდესაც სტატიკურ ეკრანზე არის smartphone-ი, ჰერცები იკლებს, რაც ელემენტის ხანგრძლივობის გამოძიებას იწვევს ავტომატურად.
ახლა უკვე გვაქვს 2600 ნიტი მაქსიმალური სიკაშკაშე, როდესაც წინა თაობაში ჰქონდა 1750 ნიტი. კი ბატონო, შევეხოთ ასევე ამ მოდელის ეკრანს. გაუმჯობესების მხრივ აქაც გაგვიზარდეს ნიტები, რაც რეალურად კარგი გაუმჯობესებაა, ესე ვიტყოდი. და ასევე მინდა შევეხო აი ამ წინ მდებარე პატარა ეკრანს. არის საკმაოდ ინტერაქციული ეს წინა ეკრანი. და ამ ეკრანის საშუალებით რეალურად შეგვიძლია გამოვიყენოთ არაერთი აპლიკაცია, უკვე თუნდაც YouTube იქნება, TikTok-ი იქნება, უკვე ოპტიმიზირებული არის ამ პატარა ეკრანთან მსგავსი აპლიკაციების და ყოველგვარი smartphone-ის ბოლომდე გახსნის გარეშე შეგვიძლია ნუ notification-ები მივიღოთ, თუნდაც უპასუხოთ ზარებს, დავწეროთ SMS-ი და გამოვიყენოთ ის აპლიკაციები, რომლებიც უკვე ჩამოთვალეს. YouTube, TikTok-ი, Facebook-ი თუნდაც და სხვა მრავალი. რა თქმა უნდა, ოდესაც მულტიფუნქციურობაზე ვიწყებთ საუბარს, Fold 6-საც საკმაოდ დადებითი მხარეები აქვს, მაგალითად ის რომ მულტიტასკინგის შესაძლებლობა გვაქვს. სამი აპის გახსნა შეგვიძლია ერთდროულად და ამასთან ერთად მეოთხე ეგრეთ წოდებული floating აპლიკაციის. და ძალიან ბევრი რაღაც გაკეთება შეგვიძლია ერთდროულად, ასევე პატარა 4 მეგაპიქსელიანი წინა კამერაც გვაქვს ჩაშენებული ვიდეო კოლებისთვის და რავი, როგორც ლეპტოპი შეგვიძლია ისეთ კი გამოვიყენოთ. სისქეში არა მხოლოდ გახსნილ მდგომარეობაში, ასევე გაკეთებულ მდგომარეობაში ჩემცირებულია, თუმცა ოდესაც smartphone-ს ვიყენებთ, თითქოს უფრო მეტად მარტივი გამოსაყენებელი და კომფორტული გამოსაყენებელია წინა ეკრანი. მოდი ვთქვათ გუგა, რატო იღებს Flip Series smartphone-ები ყველაზე კარგ selfie-ს? ყველაზე კარგ selfie-ს იღებს ალბათ იმიტომ, რომ გვაქვს საკმაოდ ბევრი განსხვავებული ვერსია, როგორც შეგვიძლია გადავიღოთ ფოტო, ანუ ესეც კომფორტთან არის იდეაში დაკავშირებული. მაგალითად შეგვიძლია უბრალოდ გავხსნათ კამერა, გადმოუკეცოთ ჩვენი smartphone-ი, აღარ დაგვჭირდება არც სტატივი, არც რაღაცაზე მიყუდება, შეიძლება ესე დროს გადმოვარდეს smartphone-ი, რაღაც პრობლემა შეექმნას, უბრალოდ ნახევარზე გადმოუკეცავთ და ნახევარ ეკრანზე, მთავარ პირველ ეკრანზე, ესე რომ დავარქვათ, არის უკვე კადრი გამოტანილი, რასაც ვიღებთ და ქვემოთ გვაქვს სამართავი პანელი, საიდან შეგვიძლია შევცვალოთ ფილტრები, ეფექტები, რეზოლუცია და ასე შემდეგ. ამასთან ერთად ამ სერიას აქვს ერთი საკმაოდ კარგი ფუნქცია, რომელიც მე ძალიან მომწონს. კონკრეტულად ის, რომ შეგვიძლია გადაღებამდე თავარი კადრი, რასაც ვიღებთ, გადმოვიტანოთ აი სწორედ აი ამ ეკრანზე, რომელიც გამოიყურება აი ესე. ეხლა თქვენ ხედავთ ჩემ კადს, მაგრამ მე ასევე წინა ეკრანიდან უყურებ ჩემ თავს. აქედან გამომდინარე, რეალურად პლუს ერთი პრივილეგია ამ ყველაფრის არის ის, რომ ამის გადაღება ხდება არა ეგრეთ წოდებული selfie-ს კამერით, არამედ მთავარი კამერით, რაც ბუნებრივია ხელს უწყობს იმას, რომ ფოტო გამოვიდეს ბევრად ხარისხიანი. თან წესი დარიგით წინა მოდელთან შედარებით პრო კარგი selfie უნდა გადაიღოს, იმიტომ რომ მთავარი კამერა გამოჯობესებული გვაქვს. კი ბატონო, ამის თქმა მინდოდა. ეხლა ზუსტად გარდა იმისა, რომ კამერაზე ეს ახალი კანტები გამოჩნდა, ასევე გამოჩნდა ახალი მეგაპიქსელი დაგვემატა, ესე რომ ვთქვათ, და 12 მეგაპიქსელიდან მოხდა 50 მეგაპიქსელზე, მეგაპიქსელამდე გაუმჯობესება კონკრეტულად Flip 6 სერიაში. ჩემთან მეგაპიქსელები არ გაზრდილა. თუმცა შეიცვალა სენსორი, ისევ 50 მეგაპიქსელიანი მთავარი კამერა გვაქვს Fold-ში, 10 მეგაპიქსელიანი 3x ოპტიკური ზუმით და 12 მეგაპიქსელიანი ultra-wide-ი, რომლის სენსორი შეიცვალა. მაგრამ იმაშიც დამეთანხმები ალბათ, რომ რეალურად უკეთესი ფოტოების გადაღება შეუძლია ახალი ჩიპსეტის გამო. იმიტომ რომ smartphone-ებში, რადგან დიდი ლინზების ჩასმა არ შეიძლება, ანუ შეუძლებელია რეალურად, მთავარი ფაქტორი კარგი ფოტოს გადაღებისთვის არის კარგი ჩიპსეტი და კარგი დამუშავება. შიდა მეხსიერები საკმაოდ ბევრი ვარიაცია გვაქვს, 12 გიგაბაიტი ოპერატიული მეხსიერებით არის Fold 6-ი და შენი არის 8, თუ არ ვცდები, 8 გიგაბაიტი ოპერატიული მეხსიერები და 12 დაემატა ერთად. 12-ის დაემატა, კი ბატონო. კი. და მაქსიმალური შიდა მეხსიერება, რაც შეიძლება იპოვოთ Fold 6-ში, არის 1 ტერაბაიტიანი UFS 4.0 სტანდარტით. ჩიპსეტის მხრივ ზუსტად იგივე გაუმჯობესება გვაქვს ამ პატარა და კომფორტულ მოდელში, უფრო აქაც დაემატა Snapdragon 8 Gen 3, რომელზეც 1-2 სიტყვა რო ვთქვათ, არის ის, რომ დღესდღეობით ბაზარზე ერთ-ერთი საუკეთესო თუ არა ჩიპსეტი ნამდვილად გახლავთ, რომელიც პრობლემას არ შეგიქმნით არც ყოველდღიურ გამოყენებაში, არც გეიმინგში, არც მულტიტასკინგში და ალბათ არც არაფერში პრობლემას რეალურად არ შექმნის ეს ჩიპსეტი. ელემენტის თვალსაზრისით ჩემთან ცვლილება არ არის.
ისევ 4400 მილიამპერ-საათიანი ელემენტი გვაქვს, მაგრამ ვინაიდან smartphone-ში უფრო ენერგოეფექტური ჩიპსეტი გვაქვს, უფრო დიდი ხნის განმავლობაში შეუძლია მუშაობა. ისევ 25 ვატიანი სწრაფი დამუხტვის ხარდაჭერი გვაქვს, smartphone-ი უკაბელო დამუხტვის შესაძლებლობაც გვაქვს ასევე. ჩემთან გვაქვს პატარა გაუმჯობესება, კონკრეტულად ეს არის 200 მილიამპერიანი და საბოლოო ჯამში შეგვიძლია ისიც ვთქვათ, რომ ზოგადად ძალიან ძლიერი ელემენტებით ეს სერია არ გამოირჩევა თავის ზომიდან, კომპაქტურობიდან და შესაძლებლობებიდან გამომდინარე, მაგრამ ისიც თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ საშუალო სტანდარტული დატვირთვით ეს smartphone-ი დილიდან საღამომდე გაძლებს ძალიან მარტივად. სისტემაზე რო ვისაუბროთ, ორივე smartphone-ში წარმოდგენილია Android 14 One UI 6.6.1-ზე. ახალ Flip და Fold მოდელებში გვექნება 7-წლიანი OS განახლებები, რაც მართლა ძალიან მნიშვნელოვანია თუ ხანგრძლივი პერიოდით გეგმავთ smartphone-ის შეძენას. ვინაიდან გვაქვს მსგავსი კატეგორიის smartphone-ები, ლოგიკურია, რომ ეს Pen-თან გვაქვს მხარდაჭერა. ყუთში არ მოყვება Fold 6, თუმცა თუ წინა თაობის Fold 5-დან გაქვთ ეს Pen-ი, მაგაზე საერთოდ არ მოგიტევთ დარდი, რადგან Fold 5-ის ეს Pen-ის მხარდაჭერა აქვს ჩვეულებრივ ახალ Fold 6. თუმცა, რაც შემთხვევაში ძალიან საინტერესო არის და რატო გადაწყვიტა ეს Samsung-მა, არ ვიცი, გვაქვს მთავარ 7.6 ინჩიან ეკრანზე მხარდაჭერა, თუმცა აი ამ პატარა ეკრანზე მხარდაჭერა არ აქვს ეს Pen-ის. შეგვიძლია ჩვენი ვიდეო განხილვა უკვე ბოლოსკენ წავიყვანოთ, ესე ვთქვათ, და გავაკეთოთ შეჯამება. დავიწყოთ, მოდი ჩამოვთავოთ ორი სიტყვით, რა გაუმჯობეს და წინა წელთან შედარებით და ვისთვის არის აი მაგალითად კონკრეტულად ეს smartphone-ი და მე ვიტყვი, ვის ურჩევდი აი ამას. მე პირადად ამ smartphone-ს აი ერთ-ერთი ყველაზე დიდი მიზეზი ის გამოც ვიგიდი, ეხა ეკრანზე მოსკაშებული, თამაშობ. სათამაშოდ მართლა ძალიან მაგარი smartphone-ია ეს წინა თაობის მოდელზეც თქვი, იმიტომ რომ უზარმაზარი 7.6 ინჩიანი ეკრანი გვაქვს. ძალიან მნიშვნელოვანი განახლებაა ჩემი აზრით წონაში კლება ამ smartphone-ის, უფრო კომფორტული და მარტივად გამოსაგენებელი გახდა და სხვა რა შეიძლება ითქვას, მართლა ისეთი ადამიანებისთვის არის შექმნილი, ვისაც smartphone-ისგან შეიძლება მულტიფუნქციურობა და რაც შეიძლება მეტი smartphone-ის ფუნქციის გამოყენება. რა შეიძლება ჩემს Samsung-ს? ამაზე ვიტყოდი იმას, რომ გაუმჯობესებები რეალურად აქ ელემენტი გვაქვს გაუმჯობესებული, ჩიპსეტი სტანდარტულად, კამერები, ეკრანი აქაც, მაგრამ ამას გეიმინგისთვის იდეაში არ ურჩევდი არავის, მიუხედავად იმისა, რომ smartphone-ს სიმძლავრე აქვს, იმისა, რომ თავისუფლად ითამაშოთ ნებისმიერ რამ, უბრალოდ ნუ ის პლანშეტად რო იქცევა, უფრო დიდი კომფორტი არის, რა თქმა უნდა, გეიმინგის დროს, მულტიტასკინგის დროს, აი ეს პირადად ჩემი აზრით და ჩემთვის მე რო გამოვიყენო, არის სტანდარტულად ყოველდღიურად გამოსაყენებელი smartphone-ი, რომელიც რეალურად უსწრაფესი არის, პრობლემა საერთოდ არაფერში არ შექმნის და ასევე მიუხედავად იმისა, რომ იმას უფრო დიდი კამერები აქვს, ასევე რაოდენობაშიც მეტი, ვიტყოდი, რომ ფოტოს და ვიდეოს გადასაღებად უფრო კომფორტული პირადად ჩემთვის არის ეს ვიდრე Fold 6. მოდი დავასრულოთ ვიდეო. ძალიან დიდი მადლობა გულგასწორდით. მადლობა თქვენ. სტუმრად. თუ დეტალური ფასებით და მახასიათებლებით დაინტერესდებით ამ smartphone-თან დაკავშირებით, შეგიძლიათ რომ ვიდეოს მითითებულ მუზე გადაგვიდეთ და იქ უფრო მეტ დეტალს გაეცნობით. მე კი როგორც ყოველთვის შემდგომ ეპიზოდამდე დაგემშვიდობებით. დროებით.